გაკრნენ რაღაც პერიოდი, მას მერე რაც სკანდალური განქორწინება მოხდა ბურჭულაძესთან, თქვენი პოლიტიკური ძალის. ბატონო? დიახ. მე მაინტერესებს თქვენი პასუხი, რა აღმოჩნდა ქართულ პოლიტიკაში პაატა ბურჭულაძის როლი? რატომ გეკითხებით? აღმოჩნდა თუ არა ის ფაქტორი, რომელმაც მესამე ძალის, ახალი ძალისთვის ხმის მიმცემი ადამიანების სახლში დატოვა და კიდევ ერთი რა შეფასებას აკეთებთ ეხლა ამ გადასახედიდან ამარჩევნების? Ну, амарчевნებზე ვეთქვი იმას, რომ ფაქტია, რომ ყველა სადამკვირვებლო ორგანიზაცია ამარჩევნებზე თქვა, რომ არჩევნები ჩატარდა. ამ ეს არჩევნები ასახავს ქართული ხალხის ნებას, ამიტომ ხა მე სხვა ინფორმაცია არ მაქვს, ცხადია. ამასთან დაკავშირებით, ამიტომ ფაქტია, რომ არჩევნებზე მოხდა ის, რაც მოხდა. ძალიან ცუდია, რომ ხელისუფლება მიიღო საკონსტიტუციო უმრავლესობა, მაგრამ ჩვენი ვალდებულება არის ის, რომ ხელისუფლების ყველა ნაბიჯი გავაკონტროლოთ იმისთვის, რომ მან განსაკუთრებით требуват არ დააშავოს ამ ხელა ძალაუფლებით. მაგრამ ასევე ფაქტია ისიც, რომ ეს ყველაფერი არის მანკიერის საარჩევნო სისტემის ბრალი და არა იმის ბრალი, რომ ქართულ ხალხს ასე უნდა და მას აქვს ქართულ საქართველოს ხელისუფლებას, რომელსაც პარლამენტში აქვს საკონსტიტუციო უმრავლესობა ფაქტობრივად. აქვს მხარდაჭერა ქართული ამომრჩევლის დაახლოებით 30%-ის. დაახლოებით და ამ 30 შეიძლება ცოტა ნაკლებიც 30%-ის მხარდაჭერით მან მიიღო და აქ ვითვლი იმასაც ვინც არ გამოცხადდა არჩევნებზე. ამ მხარდაჭერით მან მიიღო საკონსტიტუციო უმრავლესობა საქართველოს პარლამენტში. ჩვენც ჰქონდა კანონპროექტი შეტანილი საქართველოს პარლამენტში წინა ხელისუფლების დროს. რითაც ჩვენ ვითხოვდით სხვა მოდელს საარჩევნო კოდექსისას, ჰქონდა რესპუბლიკური პარტიასაც შეტანილი, ჰქონდა ქართულ ოცნებასაც შემოტანილი, რომ 2020-დან მაინც შეცვლილიყო პროპორციული, გადავსულიყავით სრულად პროპორციულ საარჩევნო სისტემაზე, მაგრამ არც ერთმა პოლიტიკურმა ძალამ საბოლოო ჯამში ეს გადაწყვეტილება არ მიიღო. ეს არ მიიღო არც წინა ხელისუფლებამ და იმიტომ რომ ორივე ხელისუფლებას როგორც წესი ეს აწყობდა. ამ ხელისუფლებამ შემოიტანა კანონპროექტი ოღონდ 2020-დან. ნაციონალურ მოძრაობამ იმ მოტივით არ დაუჭირა მხარი, რომ 2020-ში კი ახლა უნდა შეცვალოთ. რეალურად ამითი ჩვენ დავზარალდით, ვინაიდან 2020-ისთვისაც კი გვაქვს ისევი სისტემა, რა სისტემაც გვაქვს. იაგო, მოდი ცოტა ხანი სისტემებს თავი დავანებოთ. მითხარით, რა პარლამენტი მიიღო საქართველომ? საქართველომ მიიღო პარლამენტი, სადაც ხელისუფლებას აქვს საკონსტიტუციო უმრავლესობა. მას შეუძლია ძალიან ბევრი რამე გააფუჭოს. და საქართველოს ხელისუფლება შემჩნეულია ბევრი რამის გაფუჭებაში. მას ადრეც ჰქონდა მცდელობები, ზოგი გაზდიოდა, ზოგი ვერ გაზდიოდა, ამიტომ ჩვენ საქართველოს მოქალაქეები, პოლიტიკური პარტიები უნდა ვიყოთ ძალიან ფრთხილად და უნდა, აი მე მგონი საქართველოს ყველა მოქალაქე უნდა გახდეს ეგრეთ წოდებული ვოჩდოგი, რომელიც ძალიან ყურადღებით უყურებს ამ ყველაფერს. ფაქტია, რომ ნიშა მესამე პოლიტიკური ძალის ჯერაც თავისუფალია. პაატა ბურჭულაძის გამოჩენას საქართველოს პოლიტიკაში მე ყოველთვის ვფიქრობდი, რომ არასოდეს დიდი შედეგი არ მოყვებოდა, ის კაცი არ იყო საქართველოს პოლიტიკაში დამრჩენი. ცხადია, უბრალოდ პაატა ბურჭულაძის ჰქონდა ერთადერთი შანსი ყოფილიყო პოზიტიური საქართველოს პოლიტიკისთვის და ეს დარჩებოდა. პაატა ბურჭულაძე როგორც პოზიტიური ფიგურა ერთადერთ შემთხვევაში თუ ის შეძლებდა და საქართველოს პარლამენტში შეიყვანდა რამდენიმე ნორმალურ ადამიანს. ის თვითონ ვერასდროს ვერ დარჩებოდა ქართულ პოლიტიკაში, მას არ გააჩნია შესაბამისად არანაირ არც ხედვა არც კვალიფიკაცია არც სულული, მაგრამ პაატა ბურჭულაძე მოირგო მეორე როლი. ის გახდა პოლიტიკოსი, რომელმაც საქართველოს პარლამენტში არ შეიყვანა და მისი გადაწყვეტილებით, იმის გამო რომ მან ფულზე გაცვალა ეს ყველაფერი, არ შეიყვანა რამდენიმე ნორმალური ადამიანი საქართველოს. აქ გირც არ გულისხმობ მარტო, ცხადია გულისხმობ მისივე გუნდიდანაც ხალხს. ამიტომ ეს რეალობა გაქვს, რაც გვაქვს, ჩვენ უნდა ვიყოთ ყურადღებით, რომ ხელისუფლებამ ბოროტად არ ისარგებლოს ამ ხელა ძალაუფლებით. კი ბატონო, წარმატებები იაგო, იმედი მაქვს გირჩი გააქტიურდება, იმედი მაქვს დარჩები თქვენ ქართულ პოლიტიკაში, თუ თქვენც ისევე იშლებით, როგორც მე მგონია, რომ ჩვენ არანაირი მორალური უფლება არ გვაქვს დავიშალოთ ახლა. მე არ ვფიქრობ, მე მგონია, რომ ჩემი ვალდებულებაც არის ამ წუთას. შეიძლება რაღაცა ვიღაცას არ მოვწონვარ, შეიძლება რაღაცა დიდი პოლიტიკური დივიდენდები ჩვენ არ გვაქვს და რაღაცა უმრავლესობით არ მოვდივართ, მაგრამ მე მგონია, რომ ახლა ზუსტად ის დროა, როდესაც გირჩს არანაირი მორალური ორი საფუძველი და უფლებაც დაშლის არა აქვს. ამ ხელისუფლებას სჭირდება გირჩისგან კონტროლი, როგორ ჩანს, როგორც აღმოჩნდა, დანარჩენები არ არის. აიაგო და ბოლო კითხვა. გამორიცხავ თუ არა ის, რაც მე ვთქვი ვიქტორ დოლიძეზე, რომ მომავალ მინისტრთა კაბინეტში ვიხილოთ ზურაბ ჯაფარიძე, ერთ-ერთი მინისტრის პორტფელით მითხარით და სოფოხორგუანზე გადავა. ეს დაახლოებით ესეთივე კითხვა, რომ მე გამორიცხავ თუ არა, რომ დედამიწას დაეცეს რაღაც, საქართველოს დაეცეს მეორე დედამიწის ხელა კომეტა. ცხადია, გამორიცხავ. გამორიცხავთ. საბოლოოდ გამორიცხავთ. კარგი. ნუ ცხადია, დღევანდელი მოცემულობა ჩვენ ამას არ გვაძლევს, არ არის. არა, რომ მიიღო ჩემო თავაზება? არა, ჩემო თავაზება ზურა მოდი მინისტრად დაინიშნე, ცხადია, გამორიცხავ ხო?
წარმატებები თქვენ, რაღაც გაბრაზებული მეჩვენებით, არ ვიცი ალბათ. გაბრაზებული ბევრამეზე, მე მგონია რომ შეუძლებელია გაბრაზებული არ ვიყოთ, მაშინ როდესაც ხელისუფლება რჩება საკონსტიტუციო უმრავლესობით, არ ვიცით ეს ხელისუფლება რას გააკეთებს და ნუ საბოლოო ჯამში ყველა სხვა პარტია ანიშლება, ან ღრმა თამაშგარი მდგომარეობაშია. Ну ფაქტია რომ პარტიებში დაიწყო დიდი პოლიტიკური კრიზისი. ნახვამდი სიაგო, იმეც ვიტოვებ უფრო ვრცელი ანალიზის დრო გვექნება ძალიან ბევრი უკვე წინ. ახლა კი მე გადავდივარ სოფო ხორგუანთან. არეულობა ამ წუთებში ნაციონალურ მოძრაობაში შევიდნენ თუ არ შევიდნენ, გავრცელდა უკვე მიხეილ სააკაშვილის